არ გაუდა ეს გადაცემა, თუმცა გურთი დაიტოვა კომახიძემ. ჩააწოდა საჯარიმოში და თმა გოლი! დაიხსნა აგარიში. ნოდარ ქავთარაძემ აგარიში გოლის ავტორი. უყურადღებოდი თამაშის აქ დინამოს მცველებმა, ფლანგიდან კარგად ჩაერთო შეტევაში. ქავთარაძე და გაიხსნა დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში. ძალიან კარგი იყო კომახიძეს, რომელმაც ამოიღო გუთი და ძალიან ზუსტი გადაცემა გაუკეთა თავის თანაგუნდელს. ბრავო, გამეორებით ეს ეპიზოდი. ჩავარდა. აბსოლუტურად მომეკვალყურეოთაა დარჩენილი აქ ქავთარაძე და რა თქმა უნდა აღარ გაჩიროები ახლო მანძილიდან გოლის გატანა. ლუკა ლოშაშვილის შეცდომაზე აუცილებლად უნდა ვთქვათ, ძალიან ცენტრისკენ ჩამოიწია, აშკარად უკან აღარ გაიხედა, უმეკვალყურეოთი გატოვა თავისი კაციდან, აქედან არ გაუჭირდა გოლის გატანა. ქავთარაძეს იდეალური პასი გააკეთა კომახიძემ. თუმცა აქ ზუსტად არ მოიგოს თავდასხმა, ასე მარტივად რა თქმა უნდა.